Kurijs regionis strategiul gegmaze mușeoba dres ozurgetis municipalitetis samkhareo administratsiis shenobashi gaimarta. Ekspertebi gegmebit salkeul mimartulebebze adgilovrib tanamshomlebtan esat mušeobdnen. Socialuri, economicuri, infrastructuri, soplis meorneobisa da garemos datsvis mimartulebebis mihedvit dres samkhareo administratsiashi 4 jgupi iqo shekmneli. Regionis განვითარების 5 წლიან სტრატეგიულ გეგმაზე მუშაობა ჯერჯერობით ინფორმაციის მობილიზებითა და ძლიერი და სუსტი მხარეების ანალიზით დაიწყო. Როგორც ექსპერტები ამბობენ, რეგიონს განვითარების პერსპექტიული მიმართულებები მართლაც გააჩნია, თუმცა მათი დამუშავება და ანალიზია საჭირო. ჩვენი ამოცანა არის მთელ სიმწყეზე, ანუ ეკონომიკის ყველა სექტორის მიმართულებით გამოვკვეთოთ მაქსიმალურად ის პოტენციალი, რაც შეიძლება იყოს საინტერესო რეგიონისთვის. ამ მიმართულებით მუშაობთ. სვამები რა და წარმოადგენს სოფლის სოციალურ საკითხთა ჯგუფს. ჩვენთან მიმდინარეობს განხილვა სოციალური საკითხების, რა სამუშაოები მიმდინარეობს სოციალური კუთხით, ჯანდაცვა, დასაქმება. რა იგებება ამის შესახებ. შემდეგ ჩვენს მიერ მომზადებული გეგმა გადაეცემა სპეციალურ სამთავრობო კომისიას განსახილველად და მოხდება მთავრობის ხდომაზე დამტკიცება გურის სტრატეგიული განვითარების გეგმა. გეგმის სამუშაო ვარიანტი მზად მაისის ბოლოსთვის უნდა იყოს. მთავრობას გეგმა სავარაუდოდ ივნისის პირველ დეკადაში წარედგინება.